სასამართლო და მართლმსაჯულების სისტემა არაერთხელ გამხდარა საზოგადოებრივი განშის საგანი. Არაერთხელ საზოგადოებრივი ყურადღება მიუქცევია სასამართლოს მიერ მიღებულ კონკრეტულ გადაწყვეტილებებს. ბოლო წლებში ყოველთვის ერთ-ერთი აქტიური პოლიტიკური თემა იყო მართლმსაჯულების სისტემაში განსახორციელებელი ან მიმდინარე რეფორმები. ამის მიუხედავად დღესაც ძალიან ძიმე არის ჩვენი სასამართლოს მდგომარეობა. Კვლავაც არ გვაქვს ნდობა სასამართლოს მიმართ და კვლავაც მის მიერ მიღებული კონკრეტული გადაწყვეტილებები არ სარგებლობს მაღალი ავტორიტეტით და ნდობით საზოგადოების წინაშე. ამიტომაც საინტერესო იქნება ამ საკითხებზე საუბარი, მსჯელობა და დღეს ამ საკითხებზე ვისაუბრებ სოფო ვერძელთან ერთად, რომელიც დიდი ხანია მართლმსაჯულების სისტემაზე და ამ რეფორმებზე მუშაობს. დავიწყოთ საუბარი მართლმსაჯულების სისტემით. მიხედავთ იმისა, რომ სასამართლოში ქონდა რეფორმების 4 ტალღა ბოლო წლებში და მანამდეც მუდმივად რეფორმირების პროცესში იყო სასამართლო, არსებითად ჩვენ ვერ მივიღეთ თვისებრივად ახალი დამოუკიდებელი სასამართლო სისტემა. Უბრალოდ დავიწყოთ ჯერ მაგით საუბარი, რა ტიპის პრობლემასთან გვაქვს ჩვენ სასამართლო სისტემაში. მე ვიტყოდი, რომ დღეს სასამართლოს მთავარი გამოწვევა არის ის, რომ სასამართლო არ აღიქმება ამ ქვეყანაში სამართლიანი, მშვიდობიანი სახელმწიფოს და საზოგადოების შექმნის გარანტორად. ის დარწმუნებული ვარ, რომ თვითონ არ აღიქვამს თავის თავს ასეთად და მით უმეტეს საზოგადოებას არ აქვს ამ ინსტიტუტის მიმართ ასეთი განწყობა და ამაზე მიუთითებს ის ძალიან ძიმე ნდობის და ლეგიტიმაციის კრიზისი, რომელიც ბოლო წლებში პრაქტიკულად უწყვეტად ჩანს საზოგადოებრივი აზრის კვლევაში და სამწუხაროდ რამდენიმე წელია სტაბილურად უყურებთ, როგორ იკლებს სასამართლო სისტემის მიმართ ნდობა, ისევე როგორც პროკურატურის სისტემის მიმართ. თუ კი ჩვენ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდეგ ცოტა ხანი გვქონდა ამ განწყობების პოზიტიური მიმართულებით ზრდის ტენდენცია, ძალიან მალევე შეიცვალა და პრაქტიკულად ბოლო წლებია უწყვეტად უყურებთ ნდობის კრიზისი, როგორ იზრდება და ღრმავდება კიდევ უფრო გაუცხოება სასამართლო სისტემას, მართლმსაჯულებას უფრო ფართოდ და საზოგადოებას შორის. ეს არის მთავარი გამოწვევა, ამას რა თქმა უნდა ბევრი ფაქტორი და მიზეზი აქვს. თუმცა მაინც მსხვილად პრობლემა ამ ქვეყანაში არის ის, რომ სასამართლო არ არის აღქმული როგორც გარანტი და შემოქმედი სამართლიანი, დემოკრატიული და მშვიდობიანი სახელმწიფოს და საზოგადოების. აი ეგ მნიშვნელოვანი პროცესი იყო 2012 წელი, დასაწყისი ქართული ოცნების ხელისუფლებაში ყოფნის, მით უმეტეს როცა ქართული ოცნება მოვიდა სამართლიანობის აღდგენის ლოზუნგით და ერთი შეხედვით მანამდე ეს ხელისუფლების ცვლილების გამოწვევის ერთ-ერთი მიზეზი იყო მოშლილი სასამართლო სისტემა, ხო, რომელმაც ვერ უზრუნველყო სამართალდამცავი სისტემის, პოლიციის, პროკურატურის და პენიტენციურ სისტემაში ადამიანის უფლებების დარღვევის მასობრივი დარღვევის პრევენცია და სასამართლო არ აღმოჩნდა ამ მხრივ ეფექტიან. ამის მიუხედავად 2013 წლიდან მოყოლებული ეგეც საინტერესო არის, როგორ იყო დანახული სასამართლოში გასატარებელი რეფორმები და ეს დილემა, რომელიც 2013 წელში იყო, რომ უნდა ჩარეულიყო თუ არა უხეშად ხელისუფლება სასამართლო სისტემაში, თუ უნდა რაღაცნაირად თვით განვითარების, თვით დინების რეჟიმზე უნდა გადაეყვანა სისტემა, რომ თვითონ მოეხდინა საკუთარი თავის გაწმენდა თუ რეაბილიტაცია. აი ეგ დილემაც რამდენად სწორად იყო დასმული და თვითონ სასამართლოში არსებული პრობლემებიც როგორ იყო დანახული მაგ პერიოდში. მე ალბათ მაინც გავყოფდი ეტაპებად მთელ ამ პროცესს 2012 წლიდან დღემდე. არ მგონია რომ იდენტურად ვითარდებოდა მოვლენები 2012-დან 2014-15 წლამდე და მას შემდეგ და ამაზე ალბათ მოწმობს რეფორმების ხასიათიც და შინაარსიც. თუ ჩვენ დავაკვირდებით რა ნაბიჯებს დგამდა ხელისუფლებაში ახალმოსული პოლიტიკური ძალა ქართული ოცნება 2013-14 წელს, ჩვენ შეიძლება დავინახოთ ცოტა უფრო თამამი ხელისუფლება, რომელსაც ჰქონდა უფრო მეტი мотивация ан энергия ан განწყობა და სურვილი რომ ჩარეულიყო უფრო ხისტი რეფორმებით სასამართლოს ის დინამიკა შეეცვალა რაც სასამართლოს მანამდე ჰქონდა. თუმცა 2015 წლიდან პრაქტიკულად ჩვენ ხედავთ სრულიად ხმა შეწყობილ, სრულიად ლოიალურ ხელისუფლების ორშტოს ერთმანეთთან, გულისხმობს სასამართლოს და საქართველოს პარლამენტს, რომელიც გამოხატავს პოლიტიკურ უმრავლესობას ამ ქვეყანაში და ეს ორი ეტაპი ძალიან ცხადად იმიჯნება, მათ შორის იმ ნაბიჯებით, რომელიც გადადგა ქართულმა ოცნებამ. გულისხმობ იმას, რომ 2015 და
16 წლიდან პრაქტიკულად უწყვეტათ ხელისუფლება მიზან მიმართულად აძლიერებდა სწორედ იმ ჯგუფს, რომელიც ამ ქვეყანაში ყველაზე მძიმე პერიოდთან ასოცირდება მარცხაჯულების ისტორიის და ყველაზე მძიმე წარსულთან, რომელსაც ჰქონდათ ყველანაირი ინსტრუმენტი და იერარქი, რომ ეკონტროლებინათ მაშინას და დღესაც სასამართლო სისტემა. Და სამწუხაროა, რომ ისევ ფსონი დაიდო ამ ჯგუფზე, ნაცვლად იმისა, რომ რადიკალური დემოკრატიული რეფორმების გზით, სისტემის გაჯანსაღების გზით გველო კვლავ ხელისუფლებამ აირჩია ის გზა, რომელიც გულისხმობს ერთი ჯგუფის ლოიალობას მის მიმართ და აი ამ ჯგუფის მეშვეობით უკვე მთელი სისტემის კონტროლს და ყველა რეფორმა მოემსახურა სწორედ ამ ჯგუფის გაძლიერებას. სამწუხაროდ იმის ნაცვლად, რომ მაგალითად დეცენტრალიზებული შიდა დემოკრატიის გზით გაძლიერებული სასამართლო მიგვეღო, ისევ გვაქვს ძალიან მკაცრი, ასე ვთქვათ, იერარქიული სისტემა, სადაც რამდენიმე ერთეული, შეიძლება 10-მდე ადამიანი აკონტროლებს პრაქტიკულად ყველა შიდა და გარე პროცესს, რაც სასამართლოს უკავშირდება და აი ამ ჯგუფის გზით ხელისუფლება ახერხებს უკვე მთლიანად სასამართლოზე კონტროლის მოპოვებას. მე ხა არ ვიცი, აქ ვიღაცა შეიძლება კონდეს განცდა ისეთივე ტოტალური არის თუ არა სასამართლოზე კონტროლი, როგორც იყო 2012 წლამდე. აქ შეიძლება არგუმენტები იყოს, რამდენად ერთგვაროვანი აქვს მასშტაბი კონტროლს, თუმცა თავისთავად ის, რომ კონტროლის ბუნება და ხასიათი არ შეცვლილა, ეს არ მგონია, რომ საკამათო იყოს. რა შეეხება მასშტაბს, ახლა შეიძლება ვიღაცამ მოიყვანოს არგუმენტად იუსტიციის მინისტრის მიერ წაგებული რამდენიმე საქმე სასამართლოში ამ ბოლო წლებში, რაც შეიძლება იყოს იმის მაგალითი, რომ შესაძლოა ისეთივე ტოტალური ყველა საქმეზე არ იყოს ეს კონტროლი, როგორც მანამდე იყო, ან შეიძლება ამ უბრალოდ ამ საქმეების უკან სრულიად სხვა мотиваცია იყოს, რომელსაც პოლიტიკური კონტროლის მექანიზმებთან კავშირი არ აქვს და ეხლა აქ სადღაც კონსპირაციებში შესვლა არ იქნებოდა სწორი. ხო, აი რამდენიმე ამბავი არის. ერთი, რომ 2012 წლამდეც და 2012-ის შემდეგაც რაღაცნაირად სასამართლო ხელისუფლების მუშაობის ლოგიკა აირეკლავს პოლიტიკური ხელისუფლების ბუნებასაც, თუ კი 2012 წლამდე უფრო ბევრი ტოტალური იყო, მათ შორის სისხლსამართლის პოლიტიკაც და ეგ გამოიხატებოდა სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილებების, ვთქვათ, გამართლებელი განაჩენების წილში და ასე შემდეგ. მაგის ამის შემდეგ 2013 წლიდან უფრო ხდება განცდა იმის, რომ თქვათ, პოლიტიკური ძალაუფლება არ არის თქვათ ისეთი ტოტალური, როგორც წინამორბედი ხელისუფლების და ეს სასამართლოს მიერ მიღებულ გადაწყვეტილებებში შეიძლება აისახება, ხო, რომ უფრო იზრდება გამართლებელი განაჩენები, მათ შორის თქვათ, იუსტიციის მინისტრი შეიძლება აგებდეს კონკრეტულ საქმეებს სასამართლოში. და მაგრამ რეალურად ის ვთქვათ კავშირი, ხო, ხელისუფლების ლოგიკასა და სასამართლოს მუშაობას შორის რამდენად შენარჩუნდა და რამდენად ისე უწყვეტი არის, ეს ერთი კითხვა. და მეორე, აი 2015 წლის შემდეგ ხელისუფლების დამოკიდებულების ცვლილება, რამ განაპირობა, რამ გამოიწვია ეს? ნამდვილად 2013 წლიდან უფრო თამამი იყო ქართული ოცნების გეგმები, პოზიციები სასამართლოში გასატარებელ ცვლილებებთან დაკავშირებით, მინიმუმ რიტორიკის დონეზე. მაგრამ რაღაცნაირად წარუმატებელი მცდელობის შემდეგ იძულებული გახდნენ ან პირიქით მიხვდნენ, რომ ვთქვათ, უკვე სხვა გზით უნდა ემუშავა სასამართლოს. აი რა იყო მაგ მიდგომის ცვლილების მიზეზი? ერთი, რომ დაინახეს, რომ უკვე პოლიტიკური ინტერესი არსებობს ასეთ სასამართლოს შენარჩუნების, თუ უბრალოდ დაინახეს ის, რომ ის გზა, რითიც მანამდე მიდიოდნენ, უბრალოდ არ იყო ეფექტიანი და ვერ მიიყვანდა კონკრეტულ შედეგებამდე სასამართლოს რეფორმირებას? მე ვფიქრობ, რომ ალბათ დაემთხვა ერთმანეთს რამდენიმე გარემოება, რამაც შეცვალა სტრატეგია პოლიტიკური ხელისუფლების სასამართლოსთან მიმართებით და დიდ წილად ალბათ ამაში თავისი როლი ითამაშა წარუმატებელმა პოლიტიკურმა ნაბიჯებმა ქართული ოცნების მხრიდან, რომელსაც ადგილი ჰქონდა 2013-14 წლებში. ფაქტობრივად ჩვენ ნახეთ, რომ ყველაზე ესეთი რადიკალური პოლიტიკური ნაბიჯიც კი, რაც მაშინ გულისხმობდა იუსტიციის უმაღლესი საბჭოს შემადგენლობის ფაქტობრივად სრულგანახლებას, ამანაც კი გავლენა სასამართლო სისტემაზე ვერ მოახდინა და აი ამ წარუმატებელი პოლიტიკური ნაბიჯების და შეიძლება თქვათ კრახის ფონზე სასამართლო რეფორმის მიმართულებით პოლიტიკურმა ხელისუფლებამ გადაწყვიტა, რომ შეეცვალა სტრატეგია და ეს რაღაცა დაპირისპირების განწყობა, რომელიც მანამდე რიტორიკის დონეზეც კი ჩანდა მათ გამოსვლებში, სრულიად ამოტრიალდა.
და დღეს გვესმის ისეთი ცნობილი ფრაზები, როგორც არის, რომ ეს ხალხი, რომელიც თქვენ ცუდებად გახსოვთ, დღეს კარგებად, კარგი ადამიანები და კარგი მოსამართლეები არიან. და რაღაცნაირად გადაშალოთ თითქოს ეს ფურცელი ხელისუფლება. მისე რომ აი ამ საკითხზე არანაირი მსჯელობა და დისკუსია საზოგადოებასთან არ ყოფილა. ეს არის, მე ვფიქრობ, ერთი ძალიან დიდი შეცდომა, რომელიც ჩვენ წინ წასვლის უფლებას არ გვაძლევს და შესაძლებლობას არ გვაძლევს. ეს თავი დახურული საქართველოს მოსახლეობისთვის არ არის და კარგად ჩანს, რომ აი ეს ტრავმები, რომელიც უკავშირდება ძალიან ძიმე მარცვლეულების წარსულს, გვექცა უკვე აწმყოთ, იმიტომ რომ ჩვენ ვერ დავტოვეთ ვერსად ის ძიმე გამოცდილებები, რომელიც წინა წლებში იყო და პირიქით შეითვისა ამ პოლიტიკურმა კლასმა და იგივე წარმატებით, როცა მას სჭირდება, ამას იყენებს. აი ეს ტოტალურობა ცოტა შეცდომაში შემყვანი შეიძლება იყოს აი ამ საზომით გაზომვა სასამართლოს დამოუკიდებლობის, იმიტომ რომ იქ სადაც ძალიან ნათელი პოლიტიკური ინტერესია, ჩვენ ვერ გავიხსენებთ საქმეს, სადაც პოლიტიკურ ხელისუფლებას არ მიუღწევია იმ შედეგისთვის, რომელიც მას სურდა. შეიძლება იყოს საქმე, სადაც არ არის ასეთი ძლიერი პოლიტიკური ინტერესი და იქ რა თქმა უნდა გაქანების არეალი უფრო დიდია, თუმცა ის რომ მარცვლეულების პოლიტიზირების ხარისხი ძალიან მაღალია ქვეყანაში და ჩვენ პოლიტიკური მარცვლეულების არაერთ შემთხვევაზე ვლაპარაკობთ, ეს არის ცალსახა. ამაში მარტო იმ საქმეებს კი არ გულისხმობთ, ვინც რომელიც მაგალითად საპატიმრო სასჯელებით დამთავრდა და ადამიანები ციხეში არიან. განსაკუთრებით პოლიტიკური მარცვლეულება კიდევ უფრო მეტად ჩანს იმ საქმეებში, სადაც ძალიან მაღალი საზოგადოებრივი მოთხოვნის მიუხედავად ადამიანები, რომლებიც სხვადასხვა ფორმით დაკავშირებული იყვნენ პოლიტიკურ კლასთან ან რაღაც ფინანსურ ინტერესთან, საერთოდ ვერ მივიდნენ მარცვლეულების სისტემამდე. მათი შესაძლო მონაწილეობა სხვადასხვა დანაშაულებრივ ქმედებაში საერთოდ არ ითარგმნა მარცვლეულების სისტემამდე, არ მივიდა. ხო, ეს ყველაფერი არის ერთნაირად მნიშვნელოვანი, როცა ჩვენ პოლიტიზირებულ მარცვლეულებაზე ვლაპარაკობთ. კი, ეგ ორი პრობლემა, ერთი მიმდინარე საქმეები, სადაც ჩანსეს ნიშნავენ, მაგრამ ასევე არის საქმეები, სადაც საერთოდ მართლა არ მივიდა სასამართლომდე საქმე და ზოგადად მან შემოდის კრიტიკულად პროკურატურის როლი, სადაც ამ უწყებას უნდა ჰქონოდა უფრო აქტიური, ვთქვათ, წარმოება, სამწარმოება, დევნა, მაგრამ საქმეები არ მივიდა სასამართლოში. და აქაც ალბათ უფრო სწორი იქნება სასამართლოს და პროკურატურის რაღაცნაირად ერთ ჭრილში და დანახვა, იმიტომ რომ ხშირად არის ხოლმე საუბარი რაღაც პოლიტიზირებული მარცვლეულობა და ამ დროს უკანკრჩება, უყურადღებოდ რჩება პროკურატურა, რომელიც ძალიან ბევრი საქმის პირდაპირი შემოქმედი შეიძლება იყოს და პირდაპირ ინსტრუმენტი პოლიტიზირების. ჩემი დაკვირვება მარცვლეულების სისტემაზე ფართედ, რომელიც მათ შორის პროკურატურას მოიაზრებს და სასამართლოსაც, არის იმგვარი, რომ ხელწერა ქართული ოცნების რეფორმების ორივე ინსტიტუტის შემთხვევაში იყო ძალიან მსგავსი და ეს მსგავსება მდგომარეობდა იმაში, რომ მაქსიმალურად ეცადა ხელისუფლება, რომ ორივე ინსტიტუტი ფორმალურად საკანონმდებლო დონეზე დე იურე გაეტანა მისი პასუხისგებლობის არეალიდან. ეს არ ნიშნავს იმას, რომ მან რეალურად ეს ინსტიტუტები მისი კონტროლის არეალიდანაც გაიტანა. მან უბრალოდ სხვადასხვა სარეფორმო ნაბიჯებით, იქნებოდა ეს საპროკურორო საბჭო ინფორმით, როგორი ფორმითაც ჩვენის გვაქვს, იუსტიციის უმაღლესი საბჭოს ის შემადგენლობა, რაც გვაქვს სასამართლოში, ხო? აი ამ კოლეგიური ინსტიტუტების შექმნით, რაღაცა ფორმალურ სამართლებრივი რეფორმების გზით, თითქოს მან გადაანდო მართვის ბერკეტები დამოუკიდებელ კონსტიტუციურ ორგანოებს, ისე რომ ის გაქრა მოედნიდან, თუმცა რეალურად დაიტოვა კონტროლის ბერკეტები. ეს არის ის ხელწერა, რომელსაც მე ვკითხულობ ძალიან ბევრ ინსტიტუტთან მიმართებაში, იქნება ეს უსაფრთხოების სექტორი, იქნება მარცვლეულება, ზოგადად პროკურატურა თუ სასამართლო. ყველგან პოლიტიკურ ხელისუფლებას ჰქონდა აი ამის ცდუნება, რომ არ გაეშვა ხელიდან ბერკეტები, თუმცა ფორმალურად ძალიან გართულებულიყო მისი პასუხისგებლობის დანახვა. და დღესაც ჩვენ გვესმის, რომ არ არის ქართული ოცნების პასუხისგებლობა, რომ მაგალითად კონკრეტული X მოსამართლე, რომელიც ძალიან ოდიოზურ ფიგურად არის ცნობილი ამ ქვეყანაში, არის უადოდ დანიშნული მოსამართლე და აი ეს კვანძი არის მისთვის აი მთავარი კვანძი, რომლის გამოხსნასაც იმედი აქვს, რომ საზოგადოება ამ კვანძს ვერ გამოხსნის, რადგან დგას პრინციპში მისი ეს ძალაუფლებაც ამ ინსტიტუტებთან მიმართებით. ხო, აი რეფორმების ეგ ლოგიკა, რომელიც სასამართლოში, პროკურატურაში, უსაფრთხოების სამსახურთან ნამდვილად იდენტური იყო და რომელიც გულისხმობდა რაღაცა ფორმალურ სამართლებრივი გარანტიების შექმნას, ფორმალური ჩარჩოს შექმნას, რომლითაც თითქოს ეს უწყებები არის დამოუკიდებელი პოლიტიკური ხელისუფლებისგან. ხშირად ეს რეფორმები სამოქალაქო ორგანიზაციების მხრიდან და ჩვენი საერთაშორისო პარტნიორების მხრიდან იყო მოწონებულიც, ახალისებული, მხარდაჭერილი ან პირიქით ინიცირებულიც და ხშირად ამ პროცესში საბოლოო ჯამში მთავარი პრობლემა გვერდზე ერჩებოდა ხოლმე. რა ეს თავი პრობლემა არის? უბრალოდ ის, რომ ფუნდამენტში რამდენად საკმარისი იყო ფუნდამენტში კონკრეტული ინსტიტუციის დამოუკიდებლობისთვის და მისი პოლიტიკური ნეიტრალიტეტისთვის ეს ფორმალური გარანტიები. აი ამაზეც რომ ვისაუბროთ,
როგორ მიდიოდა ეს რეფორმები, რას ისახავდა მიზნად და რამდენად იყო გააზრებული ის გამოწვევების სრულად, რაც კონკრეტულ უწყებაში, ნუ სასამართლოს პირველ რიგში იყო ხოლმე. რა თქმა უნდა, ცალსახა არის, რომ შექმნილ ვითარებაში და იმაში, რომ ვერ დაიძლია მართლმსაჯულების კრიზისი ამ ქვეყანაში, თავარი პასუხისგებლობა არის იმ პოლიტიკურ გუნდზე, რომელიც კონკრეტულ მომენტში არის ხელისუფლებაში, მაგრამ მე არ ვათავისუფლებ აი ამ პასუხისგებლობისგან მათ შორის არც სხვა აქტორებს, რომლებიც სხვადასხვა დროს ჩართული ვიყავით ამ პროცესებში. ჩვენ გვაქვს ჩვენი შეცდომები დაშვებული ამ პროცესში, მათ შორის ის ზუსტად ის, რაზეც ახლა შენ საუბრობდი. როგორ ხედავდით ჩვენ გარანტიებს და რა დოზის გარანტიები გვეგონა, რომ საკმარისი იქნებოდა ამ ქვეყნისთვის და სად აუცდით პრინციპში ჩვენს რაღაცნაირად რეალობას? თუ დავაკვირდებით ბოლო წლებში მართლმსაჯულების რეფორმების დინამიკას, ვნახავთ, რომ რაღაცა ერთგვაროვანი ლოგიკა ჰქონდათ საერთაშორისო პარტნიორებს, სტრატეგიულ პარტნიორებს ამ ქვეყნის სამოქალაქო სექტორს, რომელიც მიდიოდა იმ გზით, რომელიც გზაც სხვადასხვა ქვეყნებმა, მათ შორის შეიძლება ევროკავშირში ან სხვა ქვეყნებში გაიარეს და გვინდოდა რაღაცა მიმსგავსებული ინსტიტუციური ჩარჩო შექმნა. და ზუსტად ამ პროცესში ჩვენ რაღაც მომენტში სრულიად დაგვავიწყდა, რომ საქართველოს მართლმსაჯულების სექტორს, ისე როგორც პოლიტიკურ სისტემას მთლიანად, სრულიად განსხვავებული მახასიათებლები აქვს, რომელზეც დგას რეალურად ძალაუფლება. ხშირად ეს არის არაფორმალური, ხშირად ეს არ არის ინსტიტუციონალიზებული და არ ჩანს კანონებში და კანონების წაკითხვით ამას ვერ დაინახავ. ეს არის გაბნეული სხვადასხვა ფორმალურ თუ არაფორმალურ, ასე ვთქვათ, ძალაუფლების ღერძებში, რომელსაც ჩვენ სათანადოდ არ დავუპირისპირდით და არც სახელი არ დავარქვით. სამწუხაროდ ეს არის ზუსტად ერთ-ერთი მიზეზი იმისა, რომ ეს модернизаციის პროექტი თუ შეგვიძლია დავარქვათ იმას, რაც ბოლო წლებში ხდებოდა, საკანონმდებლო დახვეწის გზით დამოუკიდებლობის მიღწევის სურვილი, აი ამან არ მიგვიყვანა რეალურ შედეგამდე, იმიტომ რომ არც ერთი ეს რეფორმა რეალურად საკვანძო ძალაუფლებებს არ მიემართებოდა. პირიქით, ჩვენ შედეგად ვხედავთ რას, რომ კარგი კანონმდებლობაც კი და ეხლა დღეს თუ ვინმე ჩახედავს საქართველოს კანონმდებლობას ან სასამართლოს ნაწილში ან პროკურატურის ნაწილში, ნამდვილად არიტყვის, რომ ცუდი კანონია. ხო, შეიძლება პირიქით ერთ-ერთი რაღაც გამორჩეულად და სამართლებრივი თვალსაზრისით იყოს კარგი და ნორმალური კანონი, ხომ? ამის მიუხედავად, ჩვენ ვხედავთ, რომ ისევ ამ კარგ კანონს იყენებენ ის ჯგუფები, რომლებიც ცუდი კანონის პირობებშიც თავის მიზნებს ჩვენურად აღწევდნენ, ხომ? ანუ კარგ საკანონმდებლო სივრცეს სრულიად არ შეუბოჭავს ეს ხალხი და მათი სურვილები და мотиваციები და განწყობები. მე ვფიქრობ, რომ ამაში ამ ერთ-ერთი პრობლემა არის ის, რომ აი ეს სპეციფიკა საქართველოსი, საქართველოს მსგავსი ქვეყნების ზოგადად არ არის ხოლმე დანახული და ეს მარტო საქართველოს პრობლემა არ არის. იგივე პოსტსაბჭოთა სივრცეში სხვა ქვეყნებში, რომლებიც გადიან აი დემოკრატიზაციის პროცესს, როგორც წესი, მაინც მართლმსაჯულების რეფორმა და კანონის უზენაესობა არის ძალიან კონკრეტულ ჭრილში დანახული და ეს ჭრილი არის ქვეყანაში სტაბილურობის შექმნის საკითხი, რაც აუცილებელია ეკონომიკური განვითარებისთვის, საერთაშორისო ინვესტიციებისთვის და აი ამას ავტონომიური მნიშვნელობა, რომელიც ახლოს არის ეროვნულ სახელმწიფოებრივ ინტერესებთან, როგორც წესი არ აქვს და ეს ყოველ შემთხვევაში განხილული ფართო საზოგადოებაში არ არის. ამაზე მოწმობს ისიც, ვინ ზოგადად ვინ ითხოვს საქართველოს მართლმსაჯულების რეფორმებს, რა ჯგუფები ლაპარაკობენ ამ რეფორმებზე და რაცაა რა არგუმენტებით ლაპარაკობენ სასამართლო რეფორმაზე და რამდენად სუსტია ამ არგუმენტებში საკვანძო საკითხები, რომელსაც რეალურად გავლენა შეიძლება ქონდეს ამ ქვეყნის საზოგადოების დიდ ნაწილზე. ხო, აი სტაბილურობა აღხსენეთ და მე მგონია, რომ ჩვენ არაერთხელ ვქონდა ეს დილემა, სტაბილურობა versus სამართლიანობა და ყოველთვის, როგორც წესი, არჩევანი კეთდებოდა პირველი სასარგებლოდ. სტაბილურობა ყოველთვის უფრო წამყვანი იყო და ეს შეეხება პოლიტიკურ, ეკონომიკურ სტაბილურობას, მათ შორის ინსტიტუციურ სტაბილურობასაც, ვიდრე ვთქვა სამართლიანობის რაღაც ფორმით აღიარებას ან სამართლიანობის დაცვას. და ხშირად საბოლოო ჯამში ამ სტაბილურობისკენ მიმართულ გადაწყვეტილებებს მოქონდა პირიქით სამართლიანობის საწინააღმდეგო შედეგები. რამდენად არის საერთოდ დღეს უკვე აი ამ გადასახედიდან შესაძლებელი, რომ უფრო სამართლიანი, ფუნდამენტურად სამართლიანი იყოს ეს სისტემა და იგივე ვთქვათ კონკრეტული კადრები, რომლებიც კონკრეტული მოსამართლეები, რომლებიც აშკარა უსამართლო გადაწყვეტილებებს უკავშირდებიან და აშკარა უსამართლო გადაწყვეტილებების ან შედეგების ავტორები შეიძლება იყვნენ. რაღაცნაირად
დისტანცირდნენ სისტემისგან, ანუ გაიწმინდოს სისტემა ასტიკადრებისგან და მეორეს მხრივ ვინ უნდა გააკეთოს ეს, ესეც საინტერესო არის, ხო? როცა თქვა პოლიტიკური კლასი, რომელიც ასევე არის ხოლმე შემოქმედია იმ უსამართლო გადაწყვეტილებების, ან პირიქით უსამართლო სისტემის, რამდენად აქვს პოლიტიკური, ეთიკური ძალაც და თქვა საფუძვლებიც, რომ რესურსიც, ხო, რომ ესეთი გადაწყვეტილება მიიღოს, სამართლიანობისკენ ორიენტირებული გადაწყვეტილება მიიღოს. Მე მგონია, რომ ზოგადად ძალიან ესეთი ახლო კავშირია მართლმსაჯულების სისტემას და პოლიტიკურ სისტემას შორის და პირდაპირ აირეკლავენ ერთმანეთს. როგორი პოლიტიკური სისტემაც გაქვს, პრინციპში ისეთი მართლმსაჯულების სისტემა გაქვს და ძალიან რთულად წარმოსადგენია, რომ ისეთი გამოწვევების წინაშე მყოფმა პოლიტიკურმა სისტემამ, როგორიც ჩვენ გვაქვს დღეს ქვეყანაში, შექმნას კარგი მართლმსაჯულების სისტემა. ამიტომ ასე რთულად წარმოსადგენია ჩემთვის, რომ ამ პოლიტიკურ ლანდშაფტში დაიბადოს რაღაცა სასამართლო, რომელიც იქნება დამოუკიდებლობის და სამართლიანობის რაღაცა კუნძული, ხო? უბრალოდ ამის, როგორც ითქვა ზუსტად, ამის მორალური და პოლიტიკური რესურსი არ აქვს არავის დღეს. არც იმ პოლიტიკურ ჯგუფს, რომელიც ახლა არის ხელისუფლებაში და არც წინა პოლიტიკურ, ასე ვთქვათ, უმრავლესობაში მყოფ პოლიტიკურ ძალას, რომელიც ასევე ძალიან კარგად იცნობს ამ პრობლემებს და იყო სათავეებთან ამ პრობლემების საწყის ეტაპზე, ხო? ამიტომ ძალიან ესეთი მიუხედავთ, რომ დღესაც როცა ევროკავშირთან მედიაციის პროცესში სასამართლო რეფორმის საკითხი საკვანძოდ შემოდის, ჩვენ ვლაპარაკობთ შემდგომი რეფორმის ეტაპებზე, მაინც სადღაც დასაწყისშივე იმედგაცრუება ყოველას გვაქვს, იმიტომ რომ ყველა ვიცით, რომ პოლიტიკური სისტემის, პოლიტიკური ცხოვრების წესის და კულტურის არსებითი ცვლილების გარეშე ჩვენ არავინ არ ველოდებით სასამართლოს არსებით გაუმჯობესებას და პროკურატურის არსებით გაუმჯობესებას. ამიტომ თუ კი ჩვენ არ წავედით იმ გზით, რომელიც მთლიანად აი ამ ძალიან კრიზისში შესულ პოლიტიკურ სისტემას გააჯანსაღებს, სხვანაირად ვერ ვიპოვით გასაღებს სასამართლო რეფორმის მათ შორის. და ეს რას ნიშნავს, ხო? თუ ჩვენ დაუტოვებთ, აი ესე ვთქვათ, დღის წესრიგში იმას, რომ ვინც იქნება არ აქვს მნიშვნელობა პოლიტიკურ უმრავლესობაში, მას ექნება ყოველჯერზე შესაძლებლობა და ძალაუფლება, რომ ყველა საკვანძო, საკადრო თუ სარეფორმო გადაწყვეტილება ერთპიროვნულად მიიღოს, ეს რა თქმა უნდა იგივე კრიზისში შეგვიყვანს ყოველთვის. ამიტომ თუ კი ჩვენ ვილაპარაკებთ, არის თუ არა რაიმე შანსი, რაც რთულად წარმომიდგენია, მაგრამ ალბათ ერთადერთი შანსი მაინც იქნებოდა ის, რომ აი ამ ძალიან პოლარიზებულ და რთულ გარემოში მაინც კონსენსუსური გადაწყვეტილების რაღაცა რესურსი მოიძებნოს და მივიღოთ ისეთი გადაწყვეტილებები, რომელიც შეიძლება მაინც და მაინც გულზე არ ეხატებოდეს არც ერთ პოლიტიკურ ძალას, მაგრამ აი ამ სწორედ ამ კონსენსუსურობის გამო მოემსახუროს საერთო საჯარო ინტერესს. ხო, აი და პრინციპში შეჯამებისკენაც რომ წავიდეთ, ანუ ერთია რომ ეს კონსენსუსური გადაწყვეტილებები პოლიტიკურ ძალებს შორის ქმნის უფრო მეტ ლეგიტიმაციას და შეიძლება დობასაც მიღებული გადაწყვეტილების მიმართ და მისი შედეგების მიმართ და ამავდროულად, ხო, ნუ აზღვევს იმას, რომ თქვა ხელისუფლებამ კონკრეტულ დროს ხელი ძალაუფლების მქონე სუბიექტმა სათავისოდ არ გამოიყენოს ეს სასამართლო. თუმცა ამის გარდა ეს კონსენსუსი როგორი უნდა იყოს? ეგეც საინტერესო არის. ეს კონსენსუსი ეს ხუთი პრობლემა, რომ მთლიანად ყველაფერი გამოვიძიოთ და შესაბამისად მაგის მიხედვით წავიდეთ და ამის მიხედვით ვთქვათ გაიწმინდოს სასამართლო თუ ვეთი, ანუ უფრო ხისტი და ფუნდამენტური რეფორმები ჩატარდეს, თუ მეორის მხრივ კონსენსუსი იმაზე, რომ ნუ რაც იყო, მოდი ამას დაესვას წერტილი და სამომავლოდ შეიქმნას ინსტიტუციური გარანტიები, რომ იგივე აღარ განმეორდეს მოკლედ. აი ამ ამარჩევანს შორის რომლის სასარგებლოდ უნდა გაკეთდეს, ამ ორ გზას შორის რომლის სასარგებლოდ უნდა გაკეთდეს არჩევანი, ეს პირველი უფრო მტკივნეული და რაღაც ხისტი ჩარევა, თუ მეორე უფრო რაღაც მსუბუქი, მომავალზე ორიენტირებული, რომელიც წარსულის პრობლემას შეიძლება აღიარებდეს, მაგრამ მისი მოგვარების სირთული და მტკივნეობიდან გამომდინარე უარს ამბობდეს რაღაცა ხის ჩარევებს. მე მაინც მგონია, რომ ჩვენ ძალიან მარტივად გადავშალეთ ყოველჯერზე ფურცელი, როცა საქმე ესეთ ფუნდამენტურ პრობლემებს ეხებოდა, ისე რომ დიდად არც საზოგადოება არ შემოსულა ამ საკითხის განსჯაში და
არც დიდი დისკუსია არ ქონია, ასე იყო წინა წლებში და ახლაც რაღაცა აი ამის რისკს მე ვხედავ, რომ ისევ პრობლემის გადაჭრის გზად აი ამ ფურცლის გადაშლა დასახელდეს, რომ გადავშალოთ ახლა ფურცელი, დავიწყოთ ნოლიდან, არაფერი არ მომხდარა. რაც შეიძლება ამაზე უფრო მარტივად შეთანხმდეს პოლიტიკური კლასი, იმიტომ რომ ყოველს თავისი წილი პასუხისმგებლობა აი ამ გადასაშლელ ფურცელში აქვს, მაგრამ არ ვიცი ამაზე რამდენად თანხმდება საზოგადოება. მე მაინც მგონია, რომ წინ წასვლა ესეთი მარტივად ფურცლის გადაშლით ვერ მოხდება და მაინც რაღაცა დოზით საჭიროა, რომ სასამართლო სისტემა, ისევე როგორც პროკურატურამ და ფართედ მართლმსაჯულებამ, რაღაცა ტიპის რესურსი თვითონ აჩვენოს გაწმენდის, ასე ვთქვათ, და გაჯანსაღების. ეს შანსი ამ სისტემამ ჩემი აზრით ერთხელ უკვე გაუშვა 2013 წელს, როდესაც მიიღო ის გადაწყვეტილებები, რაც მიიღო, მიუხედავად იმისა, რომ ჩემი აზრით ჰქონდა უფრო მეტი გასახანი, რომ ეჩვენებინა სურვილი, მზაობა და რესურსი, რომ უნდოდა წყვეტა გაეკეთებინა იმ წარსულთან, რომელიც მათ ჰქონდა, თუმცა ეს არ გააკეთა და მგონია, რომ კიდევ ერთხელ უნდა დაუბრუნდეთ იმ წერტილს, სადაც სასამართლოსაც ექნება სათქმელი მას უნდა თუ არა, რომ ესეთი წყვეტა გააკეთოს თავის ძალიან მძიმე წარსულთან. ამიტომ მე მაინც ვფიქრობ, რომ ესე მარტივად, თუნდაც მძიმე და ხისტი საკადრო გადაწყვეტილებების გარეშე წინ წასვლა იქნება ძალიან რთული. რა თქმა უნდა, ამ პროცესს თან ახლავს ძალიან ბევრი რისკი. რამდენად მოხერხდება, რომ ეს პროცესი კონსტიტუციურ სამართლებრივ ჭრილში მოექცეს, იყოს დემოკრატიული, აქ არ იყოს არავის პოლიტიკური ინტერესი წამყვანი და არ გადაძლიოს პარტიულმა ინტერესმა საერთო სიკეთეს, რომელზეც საუბრობთ. ზუსტად ამიტომ არის მნიშვნელოვანი, რომ ეს არ იყოს ერთი კონკრეტული პარტიის მიერ წაყვანილი პროცესი და არ აქვს მნიშვნელობა, ვინ იქნება პარტია და ვინ იქნება უმრავლესობაში. ეს პროცესი გამოვა ძალიან რთულად, მაგრამ ერთადერთ შემთხვევაში თუ კი ის იქნება ფართო საზოგადოებრივ და პოლიტიკურ კონსენსუსზე დაფუძნებული. თუმცა კიდევ ერთხელ ვამბობ, მე გამოვრიცხავ სხვანაირად მარტივად ფურცლის გადაშლით და პრობლემების დავიწყებით წინ წასვლას და როდესაც ზოგადად როდესაც საუბრობდით ადრეც ლუსტრაციაზე, თვითწმენდაზე ან წმენდაზე, ამნაბიჯების მიზანი წარსულის გამო ვიღაცების დასჯა არ ყოფილა და არც ახლა არ არის, ხო? ამის თუ ესეთი გადაწყვეტილება იქნება მიღებული, ამის ერთადერთი მიზანი იქნება ზუსტად ის, რომ წინ წავიდეთ მშვიდობიანად და ეს პრობლემები რაღაცნაირად დავტოვოთ წარსულში. კი, და რაც თავარია, მან ასე მნიშვნელოვანი არის, რომ ამ პროცესში ჩანდეს პოლიტიკური კლასის პასუხისმგებლობაც და ესეთი გზა მაგის რესურს უფრო მეტად იძლევა, იმიტომ რომ ის ეფუძნება რაღაცნაირად აღიარებას იმისას, რომ აქამდე რაც ხდებოდა სასამართლოში არ იყო ცალკეული მოსამართლეების ან ცალკეული თუნდაც სასამართლო სისტემის პრობლემა და ეს თლიანად ნასაზრდოები იყო იმ პოლიტიკური სისტემით და მართვის ლოგიკით, რომელიც არსებობდა მანამდე ქვეყანაში. და მე მგონია ძალიან მოკლედ, მე მგონია, რომ ამ პროცესში ჩვენ გვაქვს ძალიან დიდი პასუხისმგებლობა ასაღები, გულისხმობთ ქვეყნის შიგნით ადამიანებს, რომლებიც მუშაობენ ამ საკითხზე და შეიძლება რაღაც მომენტში უფრო ხმამაღლაც გვაქვს სათქმელი მათ შორის იმ პარტნიორებისთვის, რომლებიც გულწრფელად და კეთილსინდისერად ამდენი ხანია ეხმარებიან ამ ქვეყანას დემოკრატიზაციის გზაზე, მათ შორის მათთვის გვაქვს ასახსნელი, რომ აი ეს ზედაპირული სამართლებრივი რეფორმები, რომლებიც კანონმდებლობას ალამაზებს, რეალურად ვერ უცვლის ბუნებას და შინაარს, პრობლემას და ძალაუფლების ღერძებს. ამიტომ აი აქ უფრო მეტი პასუხისმგებლობა ქვეყნის შიგნითაც არის ასაღები, ამის ახსნაში, ამის დასაბუთებაში და კონკრეტული ისეთი გადაწყვეტილებების მოფიქრებაში, რომელიც საქართველოს სპეციფიკას გაითვალისწინებს და არ გაყვება თუნდაც უკვე ძალიან გათელილ და მარტივ გზას, რომელიც სხვა ქვეყნებმა გაიარეს და რომელიც ფაქტია ჩვენ შემთხვევაში არ მუშაობს. და არც იმ ქვეყნებში არ გაამართლა ბევრი. ზოგიერთ შემთხვევაში არც იმ ქვეყნებში არ გაამართლა ამას.